Europaში პრეზიდენტის ყოფილწმუნებულს ემზარკვიციანს მოსკოვის აეროპორტში საბუთებთან დაკავშირებით პრობლემა შეექმნა, რის გამოც საქართველოში მისი ჩამოსვლა გადაიდო. კვიციანის შექმნილ ვითარებაზე საკუთარ Facebook-ის გვერდზე აკეთებს განცხადებას. საბავშვიდან გაომაბრუნეს უკან, მიზეზი ცოტა უცნაურად მომეჩვენა, ველოდები დამატებით 68-ისათვის ავიღებ ბილეთს, ძალიან დამწკნაგული, რომ დღეს ვერ მოდივარ, მეგობრებო, გთხოვთ მომიტევეთ ნათქვამია კვიციანის განცხადებაში. ემზარკვიციანი საქართველოში დაბრუნებას დღეს 16 საათზე გეგმავდა.